ვნახოთ რა ხდება ახლა გორში, სადაც შესაძლოა მიხეილ სააკაშვილი გადაიყვანონ პირდაპირ ეთერში ლადო ბიჭაშვილი გვერდება. დიახ, გურამ, ამ დროისთვის განსაკუთრებული სამზადისი აქ არ შეინიშნება, მხოლოდ რამოდენიმე ავტომანქანით შევიდნენ ექიმები. ეხლა მთავარია თუ რა პასუხს გასცემს ამ შეთავაზებას მესამე პრეზიდენტი და ამის შემდეგ უკვე აქ ალბათ ყაზარმულზე გადავა გორის სამხედრო ჰოსპიტალი. თავად ჰოსპიტალი შედგება 4 კორპუსისგან, ამ დრომდე უცნობია სრულად დაიკეტება თუ არა ჰოსპიტალი, თუ მხოლოდ ერთი კორპუსი, სადაც მესამე პრეზიდენტს გადმოიყვანენ სამკურნალოდ. რაც შეეხება ადგილზე არსებულ მდგომარეობას, მე ახლა ოპერატორს ვთხოვ, რომ გვაჩვენოს კადრში, რომ მოქალაქეები გამოდიან, ამ დრომდე კვლავ ღია რჩება სამხედრო და ჰოსპიტალი მოქალაქეებისთვის და ისინი ჩვეულ რეჟიმში აგრძელებენ მკურნალობას. რაც შეეხება აქ არსებულ მდგომარეობას, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთი კორპუსის სარემონტო სამუშაოები ამ დროისთვისაც მიმდინარეობს, რომელიც უკანა მხარეს მდებარეობს, თუმცა არის აღჭურვილი ის თუ არა სამედიცინო აპარატურით, ამ დროისთვის უცნობია. რაც შეეხება სამართალდამცველების მობილიზებას, ამ წუთებში გვაცნობებენ, რომ სამხარეო პოლიციასთან უკვე სამართალდამცველების მობილიზება ხდება. ყველაფერი ეხლა, როგორც გითხარით, დამოკიდებულია იმაზე, თუ მიიღებს თუ არა მესამე პრეზიდენტი ექიმების კონსილიუმი იუსტიციის მინისტრის შეთავაზებას და ამის შემდეგ უკვე ალბათ ყაზარმული გამოცხადდება, არა გადაწყვეტილებას მიიღებს როგორც თავდაცვის სამინისტრო, ასევე სამხედრო ჰოსპიტალი. ჩვენ ვრჩებით შემთხვევის ადგილზე და უკვე ოდნავ მოგვიანებით გვეცოდინება აღნიშნული გადაწყვეტილების შესახებ. რაც შეეხება ამ დროისთვის არსებულ მდგომარეობას, როგორც გითხარით, აქ ჰოსპიტალი არ არის დაკეტილი და მოქალაქეები კვლავ შედიან სამედიცინო სერვისების მისაღებად.